გამარჯობათ. აბა როგორ ხართ? რა მინდა გითხრა? აი მაგალითად შევედი სადღაც და აი აბა გამარჯობათ, როგორ ხართ? რა მინდა გითხრა? ძალიან ხშირად. გამარჯობათ. აბა როგორ ხართ? რა მინდა გითხრა? გამარჯობათ. აბა როგორ ხართ? რა მინდა გითხრა? როგორ ვთქვათ ინგლისურად? გამარჯობათ. აბა როგორ ხართ? რა მინდა გითხრა? როგორ ვთქვათ? გამარჯობა. აბა როგორ ხართ? რა მინდა გითხრა? წეღან გაიარა აქ ორი კაცი სეირნობდა. გამარჯობათ. აბა როგორ ხართ? რა მინდა გითხრა? ბიჭმა გაიარა წეღან აქ. გამარჯობათ. აბა როგორ ხართ? მოკლედ, რა მინდა გითხრა? აბა გამარჯობათ. რა მინდა გითხრა? ეხლა ვარ ძალიან ლამაზ ადგილას და ნუ აი რაღაცა საოცრება. გამარჯობათ. აბა როგორ ხართ? რა მინდა გითხრათ? ერთი ფრაზა, რომელსაც მგონი ძალიან აბა გამარჯობათ. როგორ ხართ? რა მინდა გითხრა? წეღან გამარჯობა. აბა როგორ ხართ? რა მინდა გითხრა? გამარჯობათ. აბა როგორ ხართ? რა მინდა გითხრა? როდესაც გამარჯობა. ვსეირნობთ ბრიუსელში მეგობრებთან ერთად და გამარჯობა. აბა როგორ ხართ? რა მინდა გითხრა? როგორც ხედავ, ეხლა ვარ ფანტასტიურ ადგილას. გამარჯობა, დილა მშვიდობისა. აბა როგორ ხართ? ყველამ ვიცი. გამარჯობა. აბა როგორ ხართ? რა მინდა გითხრა? როგორ არის სიტყვა? გამარჯობა. აბა როგორ ხართ? ახლა ვარ კახეთში. ფანტასტიკა, ამინდია ფანტასტიკა. გამარჯობა. რა მინდა გითხრა? ეხლა ვარ ანტვერპ ცენტრალში. გამარჯობა. აბა როგორ ხართ? მოკლედ, ეხლა ვარ გენტში. გამარჯობა. ეხლა შემოვედით რესტორანში, რომელიც ძალიან გვიყვარს და ხშირად.